აბიტურიენტების ინტერესებიდან გამომდინარე, მათთვის უკეთესი პირობების შესაქმნელად, საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს გადაწყვეტილებით, უმაღლეს სასწავლებლებში ჩაბარების დროს გაუქონდა მეორადი ჩარიცხვის წესი. ამის ნაცვლად, აბიტურიენტებს ერთიანი ეროვნული გამოცდების რეგისტრაციის დროს საშუალება ექნებათ მიუთითონ არა 7 პროგრამა, როგორც ეს ხდებოდა წინა წლებში, არამედ 20 პროგრამა პრიორიტეტული თანმიმდევრობით. ამ გზით აბიტურიენტს მეტი საშუალება ეძლევა ისწავლოს მისთვის სასურველ გარემოში. გახდი წარმატებული სტუდენტი. საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს.